მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგხედ. პროგნოზები, ინფორმაციები ტაროსგან. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. დღეს მინდა გესაუბროთ, უბრალოდ მოგაზავნოთ ინფორმაცია ასეთ თემაზე. თქვენი ცხოვრების გზა. აღმავალ გზაზე მიდიხართ თუ დაღმავალზე? როგორ ხედავს ამას ტარო? აბა ვნახოთ. თქვენი ცხოვრების გზა. აღმავალ გზას გადიხართ თუ დაღმავალზე? აღმავალ გზას გადიხართ თუ დაღმავალ გზას? ვნახოთ, როგორ ხედავს ამას ტარო, ამ პროცესს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც ვისაუბრებ. აღმავალ გზას გადიხართ თუ დაღმავალს? აბა ვნახოთ. გზა ეჭვის, გზა უნდობლობის, გზა ფიქრის, გზა სევდის, გზა სტრესის. ბედნიერების მოლოდინში. რატომ არის ასეთი უნდობლობა? ასეთი ოცნება? რატომ იმყოფებით ასეთ ოცნებაში? რატომ არ გაქვთ საკუთარი თავის რწმენა? რატომ არ ხართ დარწმუნებული საკუთარ შესაძლებლობებში? ისმის ამდენი შეკითხვა. რატომ, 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 რატომ? ხომ შეგიძლიათ ეს შეკითხვები დაუსვათ საკუთარ თავს? შეგიძლიათ, მაგრამ ამას არ აკეთებთ. აი, თქვენ რომ თქვენ თავს ეკითხებოდეთ ამ შეკითხვებს, მაშინ არ იქნებოდეთ ასეთ უმწეო გაურკვეველ მდგომარეობაში. თქვენ შეძლებდით ამ სიტუაციის გარკვევას, ამ სიტუაციაში ჩაღრმავებას და დაამუშავებდით ამ ინფორმაციას თქვენ და მიხვიდოდით აი იმ წერტილამდე, საიდანაც მოდის აი ეს თქვენი სისუსტე, ეს თქვენი უნდობლობა, ეს თქვენი ეჭვი. თქვენ არ გაქვთ არაფერი საეჭვიანო, თქვენ უნდა იყოთ საკუთარ თავში დარწმუნებული და ყოველთვის სხვაზე უკეთესი იქნებით დამიჯერეთ, როცა ქუჩაში მიდიხართ, საკუთარ თავში იყავით დარწმუნებული. როცა ვიღაცას ელაპარაკებით, საკუთარ თავში იყავით დარწმუნებული. როცა რაღაცას აკეთებთ, დარწმუნდით, რომ სხვაზე უკეთესად აკეთებთ. ხომ გესმით? ასე რომ თქვენი თავის რწმენა უნდა გქონდეთ, რომ ხართ კარგი, რომ ხართ ძლიერი, რომ ხართ ჭკვიანი. და აი ამაზე უნდა იმუშაოთ, ამ მიმართულებით უნდა იმუშაოთ. ნახოთ აბა, ვისთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა დღეს, ვისედას თქვენ ეჭვიანობთ. როგორ არის ამ ადამიანის გრძნობები თქვენს მიმართ? როგორ ხედავს ამ გრძნობებს ოშო ძენტარო თქვენს მიმართ? ეს ადამიანი, ამ ადამიანის გრძნობები უფრო სწორად არის დაცლილი გრძნობებისგან თქვენს მიმართ. ეს არის უკვე გამოფიტული, დაცარიელებული იმ გრძნობებისაგან, რომელიც ადრე იყო სამწუხაროდ. ეს ადამიანი თქვენს მიმართ გრძნობს რაღაცნაირად სიცარიელეს, თითქოს გადაღლასაც, იცით, გადაღლასაც გრძნობს და რაღაც ბევრი რაღაცა დაუკროვდა, რაღაცა სიმძიმეები აი ამ ურთიერთობაში. შეიძლება ითქვას, ვერ აიტანა ეს ურთიერთობა, რაღაც გადაიღალა თითქოს. რაღაც ენერგეტიკულად სხვადასხვები ხართ, იცით, სხვადასხვა ადამიანები ხართ თქვენ. ეს ადამიანი რაღაცა სხვა მენტალიტეტის და სხვა ტემპერამენტის არის და თქვენ კიდე სხვა. აბა ვნახოთ, რა ენერგიები ტრიალებს ამ ურთიერთობაში. ვნახოთ აბა, რა ენერგიები ტრიალებს ამ ურთიერთობაში. თქვენ ხართ ლიდერი, თქვენ ხართ ძლიერი პიროვნება, თქვენ იცით, რასაც აკეთებთ და ამავე დროს იცით, რა არის. ხართ აგრეთვე რაღაცნაირად, აი ეჭვიანი ხომ ხართ? ხო, ხო, ხართ ეჭვიანი და ეს არის რაღაც თქვენს თავზე დიდი წარმოდგენა. ეხლა მე თავიდან რომ დავიწყე საუბარო, თქვენს თავზე ქონდეთ დიდი წარმოდგენა, რომ თქვენ თავში იყოთ დარწმუნებული, ეს სხვა რაღაცაა კიდევ.
ეს სხვა რაღაცა რო თქვენს თავში იყოთ დარწმუნებული. თქვენს თავში უნდა იყოთ დარწმუნებული და უნდა გავდეთ ნაბიჯებს ისე რომ მტკიცე იყოთ, გესმით, რწმენა ქონდეთ საკუთარ თავზე. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ სხვაზე მეტად წარმოაჩინოთ თქვენი თავი და ზევიდან დაუწყოთ ყურება. ეს სხვადასხვა საკითხია. როცა რაღაცას ამტკიცებთ, ხო, აი მაგალითად ეჭვიანობთ სხვაზე და იტანჯებით აი ამ გრძნობებში. აი ამაში უნდა იყოს თქვენ დარწმუნებული, საეჭვიანო თქვენ არაფერი არ გაქვთ. როცა ეჭვიანობს ადამიანი, ისე იგი საკუთარ თავში არ არის ის დარწმუნებული, რაღაცა საკუთარი სისუსტეები აღელვებს ამ ადამიანს, ხო, რაღაც არ არის დარწმუნებული საკუთარ თავში. ეცადეთ თქვენი თავი, რომ აი ესე განვითარდეთ, აიყვანოთ მაღალ დონეზე, გესმით, მენტალურად, სულიერად, ფიზიკურად, რადგანაც არა, მოუარეთ თქვენს თავს და აღარ მოგეჩვენებათ აი ეს სხვა სიტუაცია თქვენზე უფრო ამაღლებულად. თქვენ იქნებით უკვე დონეზე და თქვენს თავში იქნებით უკვე დარწმუნებული. მაგრამ ეს არ არის ამპარტავნება. ეს არის უბრალოდ განვითარებული ადამიანის ხედვა. თქვენ უნდა განვითარდეთ, გესმით? თქვენ უნდა იყოს საკუთარ თავში დარწმუნებული და ეს უნდა იყოს სიმართლეზე დამყარებული. თქვენ მართლა უნდა იყოს ესეთი, თორე ილუზია კი არ უნდა იყოს. მართლა უნდა იყოს სხვაზე უკეთესი და სხვაზე მიმზიდველი, სხვაზე უფრო კარგი. შეიძლება ისეთი გარეგნობის არ იყოს, როგორც ის სხვა, აი ვიზედაც ეჭვიანობთ მაგალითად. მაგრამ იცით რა არის, გარეგნობა სულაც არ არის საჭირო იმისათვის, რომ წარმოვაჩინოთ ჩვენი სიკეთეები. გაიღიმეთ, გაიღიმეთ. მორჩა და თქვენ უკვე სხვაზე უკეთესი იქნებით. ღიმილი, სიყვარული, გამოამშხავნეთ, გამოავლინეთ, გამოასხივეთ სიყვარული, სითბო, მოთბინება, სათნოება გამოავლინეთ და თქვენ უკვე სხვაზე უკეთესი იქნებით, გესმით? ფიზიკური სილამაზე ბევრს არაფერს არ ნიშნავს, მინდა გითხრათ. ეს არის მხოლოდ ფიზიკური სილამაზე და მორჩა, მეტი არაფერი. ძალიან ბევრი ლამაზი ქალი ან ლამაზი სიმპათიური მამაკაცი მინახავს, მაგრამ ხასიათებით ნუ საშინელება. ნუ ნოლია მათი ფასი, ნოლი. და ამიტომ მენტალური სილამაზე თუ თქვათ, არ ხართ ფიზიკურად ლამაზი, ხო? აი მენტალურად გახდით ლამაზები, გესმით? მენტალურად. ასე უფრო მეტი შანსი გექნებათ, რომ უფრო კარგს, უფრო ღირსეულს შეუყვარდეთ, გესმით? და თქვენ მისთვის იქნებით განძი. განძი. იმიტომ რომ სულიერი სილამაზე ბევრად უფრო აღემატება ფიზიკურ სილამაზეს. ბევრად თანაც. თქვენ შეგიძლიათ ეს გააკეთოთ. მანამდე თქვენ ცხოვრობდით აი ფიზიკურ დონეზე, რაღაც მატერიალურ დონეზე და რო იტყვენ აი ადარებდით თქვენს თავს სხვას, რომ აი ის ჩემზე უკეთესია და მე კიდევ ასე ვარ, არა ჩემო კარგო. არავინ არ არის ჩვენზე უკეთესი და არავინ არავიზე უკეთესები კიდე და არ ვართ ჩვენ. მაგრამ ჩვენ თვითონ უნდა განვითარდეთ, გესმით? სულიერად, მენტალურად და აი მერე ვიქნებით უკვე სხვებზე უკეთესი. მოდით ახლა ვნახოთ, რა გზას გადიხართ თქვენ. რა გზას გადიხართ, აი? ეს არის არკანი მომენტიდან მომენტამდე. ეს არის ერთგვარი თავგადასავალი თქვენს ცხოვრებაში, როცა ადამიანი ეთამაშება ბეთს. გებატონო, ეთამაშეთ აი ამ თამაში, ჩვენ ვსწავლობთ ჭკუას, ჩვენ ვსწავლობთ გამოცდილებას, ვიცენთ. ეს არის ცხოვრებისეული გაკვეთილები, ხან ავდივართ ცხოვრებისეულ კიბეზე, ხან ჩამოვდივართ. ეს არის ცხოვრება. ჩვენ არ უნდა შევუშინდეთ ამ განსაცდელებს, ამ სანერვიულოებს, ამ რაღაც გამოცდებს, ცხოვრებისეულ გამოცდებს. თითოეული გამოცდა არის ჩვენი ჩასაბარებელი და არავის ის ხვისი. უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენ ეს გამოცდები ჩავაბაროთ მაღალ ქულებზე სამყაროს და სამყარო დაგვასაჩუქრებს ბონუსებით, სიკეთეებით, მადლით. მოკლედ, აი ასეთი რაღაცები მოგვეთხოვება ჩვენ სამყაროს წინაშე. თქვენ გადიხართ სათავგადასავლო ცხოვრებისეულ გზას და ამაზე ძალიან დიდი დაფიქრება გმართებთ, იმიტომ რომ ნახეთ, ცოტა არ იყოს არ უფიქრდებით, ძალიან ვარდისფერ ფერებში უყურებთ თქვენ ცხოვრებას. მოდით მიაქციეთ ყურადღება თქვენს ყოველ გადადგმულ ნაბიჯს, ხო? სად დგამთ ნაბიჯს? შეიძლება მომდევნო ნაბიჯმა
მაგალითად უსიამოვნება მოგიტანოთ, ხო, თუმცა ესეც კარგია თქვენი ჭკუის სასწავლებლად, მაგრამ მაინც ნუ დაიტანჯავთ თავს, მაინც და გაუფრთხილდით თქვენს ფიზიკურ სხეულს, თქვენს სულს და თქვენს სიცოცხლეს. შემდეგ აღმავალი გზა, როგორ ხედავს ამას ოშოძენ ტარო? ეს არის არაფერი, თქვენ იმყოფებით არაფერში, თქვენ გადიხართ გზას, რომელსაც არაფრისკენ არ მიყავხართ. თქვენი თავი უნდა წარმოიდგინოთ, ეხლა ისეთი პერიოდი გაქვთ, რომ ძალიან კარგი იქნება თუ განმარტოვდებით და ჩაუღრმავდებით თქვენს თავს, საერთოდ რისთვის ცხოვრობთ, რისთვის ხართ ამ ქვეყნად მოვლენილი, თქვენი მისია, მოდით მიაგენით თქვენს მისიას, ხო? რაღაცა ესე ჩაეძინეთ, შეიცანით თქვენი თავი და იქნებ მიხვდეთ თქვენი მისია რა არის. და მაშინ აღარ იქნება ესეთი არკანი და იქნება რაღაც. შემდეგ აბა როგორ ხედავს ტარო თქვენს დაღმავალ გზას? თქვენი დაღმავალი გზა, ნუ ეს მე ვთვლი, რომ ეს არ არის დაღმავალი გზა, უბრალოდ თქვენ ეხლა არ გაქვთ დაღმავალი გზა. თქვენ მიდიხართ ჩვეულებრივი გზით, რომელსაც არც აღმავალი აქვს და არც დაღმავალი. ეს არის ჩვეულებრივი უბრალოება. თქვენ საკუთარ სხეულს სხეულს უტარებთ გამოცდას, საკუთარ სხეულს, რაღაც თითქოს ექსპერიმენტებს ატარებთ თქვენს თავზე, ცეცხლს ეთამაშებით, ხიბლავთ ეს ცხოვრებისეული რაღაცა განსაცდელები, სანერვიულოები, რაღაც აი ესეთი ცხოვრების სტილით ცხოვრობთ. ჩემო კარგო, არა, ეს ძალიან კარგია. მე მომწონს მაგალითად ესეთი ტიპის ადამიანი, რომელიც არ არის მარტივი ადამიანი და ის არ უშინდება ცხოვრებისეულ, აი ამ რაღაცა თამაშებს, კი ბატონო. მაგრამ თქვენ უნდა გამოიტანოთ აი ამ ცხოვრებისეული, აი ამ გამოცდებიდან, ამ გაკვეთილებიდან რაღაცა ღირებული უნდა გამოიტანოთ, გესმით? ღირებული უნდა გამოიტანოთ და თქვენ ამ ღირებულზე უნდა ისწავლოთ ჭკუა, უნდა დაგრძენდეთ, უნდა დაჭკვიანდეთ, მენტალურად უნდა განვითარდეთ და სულიერების საფეხურებზე უნდა ახვიდეთ მაღლა და მაღლა, ქვევით და ქვევით კი არა, მაღლა და მაღლა. მოდით ნახოთ ახლა თქვენი ახლო მომავალი, როგორ ხედავს თქვენს ახლო მომავალს. აი ნახეთ, რაღაცა მთავრდება თქვენს ძალიან ახლო მომავალში, რაღაცა პერიოდი, რაღაცა მთავრდება, თითქოს ამისი სურვილიც გაქვთ, იცით, რომ დამთავრდეს რაღაც და ამას დაასრულებთ თქვენ და თქვენი კმაყოფილება ჩანს ამასთან დაკავშირებით და სულიერი სიმშვიდე ჩანს, იცით, რომ როგორც იქნა, აი ეს დამთავრდება. თქვენ მგონი ხედავთ, რომ აი აქ ერთი ფაზლია, რომელიც ზუსტად მესამე თვალის ადგილზე უნდა ჩაჯდეს. თქვენ გეძლევათ სიბრძნე, მესამე თვალი, ეს არის ინტუიცია, შორს წრეტა, წინხედვა, ხო? ტელეპათიური რაღაცა, ეს შეგრძნებები უფრო გივითარდებათ. ეს რა თქმა უნდა გამოცდილების და აი განსაცდელების საფუძველზე. თქვენ უფრო მეტი როიტყვან ჭკუა გეძლევათ, უფრო მეტი სიბრძნე, უფრო მეტი გამოცდილების საფუძველზე თქვენ უფრო ჭკვიანდებით და უფრო ჭკვიანურ ნაბიჯებს დგამთ. უფრო მეტი შორსხედვის უნარი გეძლევათ და შორსჭრეტის. აი მაგალითად ადამიანს ადრე რო დაელაპარაკებოდით და ძალიან როენდობოდით, ეხლა უკვე აღარ იქნებით მასე, იმიტომ რომ თქვენ უკვე გაქვთ გამოცდილება. აი სწორედ აი ეს არის, აი ეს ფაზლი, რომელიც მესამე თვალში ავსებს და თქვენ მოგეცემათ აი ეს უნარი შორსჭრეტის, რომ ადვილად ვეღარ მოგატყუებენ ადამიანები და აღარ მოტყუდებით უბრალოდ რაღაცა სიტუაციებში. მოდით ახლა მიმდინარე წლის რაღაცა ისეთი პროგნოზი ვნახოთ. აბა მიმდინარე წლის პროგნოზი. რაც შეეხება მიმდინარე წლის პროგნოზს,
რაც შეეხება მიმდინარე წლის პროგნოზს, ჩემო კარგო, ესე იგი, ეს ყველაფერი მთავრდება და თქვენ უნდა გამოხვიდეთ აი ამ წარსულიდან. აი, არ განია წარსულზე ჩაფხა უჭება, ხო? ესე იგი, თქვენ გიჭირთ, კი ბატონო, ყველაფერი ძალიან კარგად გადავახეთ, გენაცვალე თქვენ. ეს რაღაცა მარცხი, რაღაც მიმართულებებით ჩანს აქ თქვენი ღელვა, ისა, ესა, მაგრამ ეს უკვე არის წარსული, ხო? ეს არის ჩვეულებრივი წარსული, მორჩა. ახლა რაღაცა რჩებით თქვენ ამ წარსულში, გამოდით ამ წარსულიდან, განაგრძეთ გზა და წარსული, აი ნახეთ, წარსულზე ჩაფხაუჭებული ჩანხართ თქვენ. გამოდით, მოისროლეთ ეს რაღაცა წარსულის კუბი, რომელიც არის სავსე თქვენი რაღაცა არეულ-დარეული ფიქრებით, მოგონებებით, ისა, ესა. გადაისროლეთ და ნახეთ, თქვენს უკან ჩანს შამპანურით სავსე ბოკალი. და ეს არის გამარჯვება, ეს არის ბედნიერება. შეიძლება ითქვას, რომ თქვენ იმსახურებთ ამ ბედნიერებას. ვარსკვლავების ზოგადად ინფორმაცია, ბედნიერების რაღაცა სიახლეების, ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ახალი გესმით. ეს არის მენტალურ საფეხურებზე ასვლა. მენტალურად ვითარდებით, ჩემო კარგო თქვენ, და არ არის გამორიცხული, რომ აბა ვნახოთ რა ბედნიერებასთან არის დაკავშირებული აი ეს მენტალური რაღაცა აღმავლობა თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ, ეს არის მოგზაურობა გრძელდება თქვენ ცხოვრებაში და ეს არის სვლა გამარჯვებისკენ. მიუხედავად ბევრი დაბრკოლებებისა, მიუხედავად ბევრი წინააღმდეგობებისა, თქვენ აღწევთ თქვენს მიზანს, შემო კარგო თქვენი ძალიან მიზანდასახული ხასიათით. და მოდით ნახოთ თქვენს ჩანაფიქრს, რამდენად აღწევთ თქვენს ჩანაფიქრს, შემო კარგო. აი ნახეთ, ძალიან გთხოვთ მიაქციოთ ყურადღება თქვენს მფარველი ანგელოზების მითითებებს, აი თუნდაც მინიშნებებს მიაქციეთ ყურადღება. აი მაგალითად ქუჩაში რომ მიდიხართ, შეიძლება ვიღაცამ ჩაილაპარაკოს, ხო, და თქვენს ყურამდე მოვიდეს მისი წინადადება მაგალითად. აი ასეთ მინიშნებებს მიაქციეთ ყურადღება. შეიძლება თქვენზე სულაც არ იყო ნათქვამი, მაგრამ რაღაცა გენიშნოთ ეს. აი ასეთი მინიშნებებით გველაპარაკება ჩვენ სამყარო და არა მარტო ასეთი სახით. სხვადასხვა მინიშნებები, ან ტელევიზორში მოისმინოთ რაღაცა, ან რაღაცა დაინახოთ, აი რაღაც აი ასეთი მინიშნებები, რომელიც თქვენთან, ასე ვთქვათ, რეზონირდეს, გესმით, თქვენს არსებულ სიტუაციასთან მიმართებაში რეზონირდეს. გენიშნოთ, გესმით, მიაქციეთ ყურადღება. აი ეს არის ფარველი ანგელოზი. აი ასე გვეხმარება ჩვენი ფარველი ანგელოზი. ხო, რაც შეეხება თქვენ, რომელიც ზურგს აქცევთ ფარველ ანგელოზს, ასეთი რამე არ დაუშვათ. ყურადღება მიაქციეთ თქვენს, როი თქვენ აი შინაგან ხმას, თქვენს ქვეცნობიერს და აი ისე იმოქმედეთ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ინფორმაცია. რა ვიცი, მე მგონია კიდევ გინდათ ინფორმაცია რაღაცის თქმა, რაღაცა ისე მგონია მე. რაღაც ისევ გრძნობ. მოდით აბა კიდევ შევეკითხოთ რამე. როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობას, აი მაგალითად მიმდინარე წელს. როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობას მიმდინარე წელს? თქვენი პირადი ურთიერთობა ამ ხრივ, მე არ ვიცი, თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ცოტა არ იყოს ნერვებს გიშლით. ცოტა კი არა და კარგათაც ნერვებს გიშლით. ეს არის რაღაცა ისეთი ფეხებზე მკიდი ადამიანი, ძალიან ზარმაცი და თითქოს თავი ქუთში აქვს რაღაც აი ამ ურთიერთობაში და სულ არ ადარდებს თქვენი გრძნობები, თქვენი ფიქრები და აი ეს ურთიერთობა ახლა გამახსენდა, სულ თავშიც ამოვიდა, ხო? აი აქ დასაწყისში ამოვიდა, როცა პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობდით. რაღაც გამოფიტულია ეს. გამოფიტული პიროვნება, მისი გრძნობები, მისი რაღაც დაცარიელებული, გაღარიბებულია, გესმით? და თავის რაღაცა ხიბლშია, თავის რაღაცა ამპლუაშია რაღაცა. და აი ეს ხიბლი და ეს ამპლუა მას კარგს არაფერს არ უქადის. არაფერს. ასე რომ თქვენ დაელოდეთ მოვლენებს და თქვენ დაინახავთ ძალიან მალე, აი მიმდინარე წლის აი ამ თვეებში დაინახავთ თქვენ აი ამ სიტუაციას, როგორ დაალაგებს სამყარო აი ამ ყველაფერს. თქვენ მიაქციეთ ყურადღება თქვენს ინტუიციას, თქვენ შინაგან ხმას, თქვენს ქვეცნობიერს და ყველაფერი კარგად იქნება. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო.
ეს ერთადერთი ვარიანტი და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, თქვენი ცხოვრებისეული გზა. აღმავალ გზაზე მიდიხართ თუ დაღმავალზე? როგორ ხედავს ტარო ამას? ტარომ დაინახა თქვენი ცხოვრება ასეთნაირად, რომ დიდად არც აღმავალზე მიდიხართ, არც დაღმავალზე. Ну, ჩვეულებრივი ცხოვრებით ცხოვრობთ, ხან ისე და ხან ასე. Ну, ეხლა დაღმავალი თუ ასოცირდება იმასთან, რომ თქვენი პირადი ურთიერთობა ცოტა ცალმხრივად მიმდინარეობს, ну, აი ესეა. Да, თქვენ აგრძელებთ თქვენს გზას. რაც თავარია, მე ეს მომეწონა, თქვენს გზას აგრძელებთ. ეს არის ერთგვარი მოგზაურობა ცხოვრებისეულ გზაზე და თქვენ აღწევთ, აი ნახეთ, გამარჯვება გელოდებათ რაღაცა მიმართულებით. თქვენ ცხოვრებაში გელოდებათ გამარჯვება, ჩემოკარგო, რომელსაც აბსოლუტურად იმსახურებთ თქვენ და ეს არის თქვენი გამარჯვება. აი ნახეთ, ასე გამოიყურება აი ულამაზესი დასტა. ეს არის თქვენი, ვიზედაც რეზონირდა. ეხლა ეს ინფორმაცია თქვენ უკეთესად იცით. აი ჩემოკარგებო, ესე იგი დღევანდელი ეს დაროს გაშლა ასე მივიდა დასასრულ დამთავრდა, ასე ვთქვათ, ჩვენი საუბარი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დააწყაფეთ ვიდეოს ბოლოს ქვემოთ და აგრეთვე ვისაც მოესურვება პერსონალურად დაროს გაშლა, დამირეგეთ, დამიმესიჯეთ ვიდეოს ქვემოთ მითითებულ ტელეფონის ნომერზე. ეს ნომერია 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში ან ისედაც დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი თქვენსავე შედგენილ შეკითხვების საფუძველზე და მიიღებთ ამ შეკითხვებზე კონკრეტულ პასუხებს. თქვენ ამ პასუხებით იქნებით უკვე გაფრთხილებული და გაძლიერებული და აღარ ინერვიულებთ რაღაცა ზედმეტად. ხო, აი ეს მინდოდა მეთქვა, ჩემოკარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.